ბაყაყები მაგრები არიან, ბაყაყები საუკეთესოები არიან. 1 2 3 1 2 3 1 2 3 4 5 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 1 2 3 4 5 6. ლეილა, ნახე რა საყვარელია, ხო სიმპათიურია. იანა არ მესმის, როცა ვჩხუბობდით შეყვარებული იპოვე? ლეილა, უბრალოდ ერთმანეთი გავიცანით საიტზე. მიწერე რომ შენი ტიპი არ არის, მაგრამ ლეილა, რა ლეილა, ჩვენი მეგობრობა ან ეგ ურთიერთობა? ხო კარგი. 4x 28 უდრის 0-ს. ესე იგი x-ი 7-ის ტოლია. გავაკეთეთ! იეი! ბროუ, შეხედე როგორი ჭკვიანია, ყველაფერს აკეთებს. მოიცა, ახლა ეს არ გვინდა, რომეო სად არის, ფული უნდა მოგვცეს. ხო, ესენი არიან კალათბურთელები, კალათბურთელები კი არა გოგოები არიან. გეთანხმები, ეგ გოგოების საქმეა. აი ამიტომ ვართ კოსტა ჩვენ ფეხბურთელები და არა გოგოები. საღამო მშვიდობისა მეგობრებო. გამარჯობა მასწავლებელო მაიკ. კარგით, ძალიან მშია, კაფეში წავიდეთ. სალათისფერო, მე არ მაქვს ფული, არც მე. მოიცადე, არ მესმის, შევუთანხმდით ერთმანეთს? ხდება ხოლმე სალათისფერო. ღმერთო ჩემო, გოგოებო, შეხედეთ, ჩვენ სკოლაში საბავშვო ბაღი მოუწვიათ. ხო და ჩვენი კალათბურთელები ამ თოკზე ხტებიან. მოდი არ წავიდეთ, აქ ვისხდეთ და დავაკვირდეთ. 1 2 3 4 5 ლუზერი. ვინ არის ლუზერი? ახლა ვერ გაჩვენებთ. კარგი, რაც მალე დაწნარდი, უბრალოდ თამაშია. ტიმურ, მიდი, შენი ჯერია. 1 2 3 ლუზერი. ხო, მოვდივარ, ყველაფერი ისე გააკეთეთ, როგორც მე გთხოვეთ. კარგი, მოვდივარ და დავილაპარაკოთ. დიანა, დიანა, ნახე რომეო, შეიცვალა. ხო, ალბათ შენთვის. გოგოებო, არ არის სასაცილო, აღარ შემიძლია რომეოზე ფიქრი და შეიცვალა ჩემთვის არა, მაგრამ კარგად გამოიყურება. კარგი, გოგოებო, წავედით. ხო, წავედით. აბა, მოიტანეთ. მოვიტანეთ. კარგი, იქეთ გავიდეთ. წამო. ის ბაჭია მოიტანეთ, რომელიც მე გთხოვეთ. ხო? კარგი, მაჩვენეთ. აი ეს ბაჭია, რომელიც შენ გთხოვე ისაა. ყველაზე ძვირიანი ვიყიდეთ, ბოლო დარჩენილი. კარგია, აი ეს თქვენ დამსახურებულად. ვა, პატრიკ, ორჯერ მეტი მოგვცა. გამარჯობა ბიჭებო, თოკზე ხტებით? ტიმურ, ბავშვობა ხომ არ გაიხსენე? ჩვენ მანქანაში ვისხედით და დაგცინოდით. არა, რაღაცეები გეჩვენებათ. ხო, დავინახეთ. გამარჯობა, მე ამბოხეებო, ძალიან კარგი სუნა მოგასხიათ. შეგიძლიათ ფული მასესხოთ კაფესთვის? სალათისფერო როგორი სირცხულია. დიმა, დაწნარდი, მთავარია რომ შენ არ გთხოვს. მწვანე, აუცილებლად გასესხებდი, მაგრამ მხოლოდ ბარათზე მაქვს. სმაილ, ფული აღასესხე მწვანეს. რა, მე სალათისფერს? ხო, სმაილ. კარგი. მადლობა მე ამბოხეებო, ძალიან კეთილები ხართ. საყვარელო, შენ რომ არა ფულს სალათისფერს არასდროს ვასესხებდი. უბრალოდ ტორტს უყიდდი. რა, საიდან მოიტანო? არ გახსოვს სალათისფერს ტორტებს რო ყიდულობდი. კარგი, სმაილ, უბრალოდ ვხუმრობთ. გოგოებო, დღეს უკვე გქონდათ ვარჯიში. არა, სმაილ, დღეს დასვენება გვაქვს, ამიტომ კაფეში წავალთ გოგოები და გემრიელ კარამელის ლატეს დავლევთ. თქვენ რა გეგმები გაქვთ? ჩვენ დღეს გვაქვს, მაგრამ შეგვიძლია მანამდე კაფეში შევიდეთ. შეხედეთ ვინ მოდის. უი, რომეოა, ნახეთ როგორ გამოეწყო. საინტერესოა, ნეტა ასე ვისთვის გამოეწყო? აზრზე არ ვართ. აბა ბიჭებო, ჩვენთან ერთად დალევთ ლატეს? რა თქმა უნდა. ლეილა, იქნებ შევხვდე, მეგობარი ყავს, ამის წინააღმდეგი რატომ ხარ ასე ძალიან თან? მისი მეგობარი მანახე. აი. ჩემი ტიპი არ არის. ლეილა, ყველაფერი შენთან ძალიან რთულია. კარი გააღეთ, ნაგავი უნდა გავიტანო. დაკავებულია რა, ვერ გაიგე. კარგი იანა, ამიერიდან ჩემთვის მე თვითონ ავარჩევ ბიჭებს. მოიცა, შენი ტიპი მე ვიცი, ხუჭუჭა და სათვალიანი. მე ეგენი არ მომწონს, ამიტომ არა. იანა, ჭკვიანები არიან, ჭკვიანი ბიჭები უნდა მოძებნო. დამღალეთ უკვე, ნაგავი უნდა გავიტანო, გამოდით, ეგ სალაპარაკოდ არ არის. ისა თუ არ გახსნიან გასაღები აიღე და გარედან გააღე. მაგრამ არ შემიძლია, იქნებ ვინმე ზის. მიდი ჩქარა რა, მალე. პიცა, ერთი წუთი დაკავებულები ვართ. იანა, ვიპოვე შენთვის ბიჭი. ლეილა, მეხუმრები ხო? არა, ახლა ჩემს ბიჭს გაჩვენებ. ლეილა, სად იპოვე ესენი? სხვათა შორის არც ისე შორს ცხოვრობენ და თან მეგობრები არიან. მე მივდივარ, იანა, გაჩერდი, მივდივართ ხო? იანა, მთავარია ტვინში რა უდევთ. ლეილა, არა, მომისმინე. ვაიმე ღმერთო ჩემო, აქ რა მოხდა? არ ვიცით. გამარჯობა, ახლა ვალაგებთ, ამიტომ არ შეხვიდეთ საპირფარეშოში. კარგი პიცა. აი ეს ჩვენთვის კარამელის ლატე. გოგოებო, ძალიან მაგარია. თქვენ აქ თქვენს ბიჭებთან ერთად ხართ, მე მაგსთან ვზივარ, მერი არ მაპატიებს. კარგი რა ნასტია, ჩვენ მეგობრები ვართ. აი ეს ლატე, ახლავე. საპირფარეშოში ვინ იყო? ვირთხები, თან ყვიროდნენ. კარგი, აბა ცადო ჩვენთან ჭამა. ბიჭებო, ჩვენ არ დადეგებისთვის უკვე ვემზადებით. ყულაბაც კი გავტეხეთ. არ გინდათ რომ ცოტა დაგვეხმაროთ? ხო, კაბრიოლეტის ყიდვა გვინდა სამოგზაუროდ. ვა, მაგარია, თან მე მაქვს მართვის მოწმობა. სმაილ, მეც მაქვს მართვის მოწმობა. მაგრამ საჭესთან მე ვიჯდები. კარგი, როგორც გინდა. გოგოებო, მეც თანახმა ვარ, მთელ ჩემ ყულაბას დავხარჯავ. იეი, ვიცოდით რომ უარს არ გვეტყოდით. უარი შენ როგორ უნდა გითხრა? სმაილ, ტინური და კნოპა ძალიან საყვარლები არიან, არა? ჩვენ უფრო საყვარლები ვართ. დამღალეს უკვე ამათმა. მაქს, შენ დადე ფულს. მაქსი კალათბურთელია და კალათბურთელები სხვებს უკან არასდროს არ ტოვებენ. მაგარი არ დადეგები გვექნება. იეი! აბა გოგოებო, ამჯერად რა დააშავეთ? მასწავლებელო მაიკ, რა შუაშია? პრობლემები გვაქვს. მშობლები არ გვაძლევენ იმის უფლებას, რომ წამოვიდეთ არ დადეგებზე. უნდათ რომ ბანაკში გაგვიშვან, მაგრამ ჩვენ უკვე დიდები ვართ. გოგოებო, მშობლები თუ ნებართვას არ გაძლევენ, ესე იგი თქვენში დარწმუნებულები არ არიან. დიახ, მასწავლებელო მაიკ, მართალი ხართ, არ გვენდობიან. წინა არ დადეგების გამო არ გვენდობიან, მაგრამ ახლა მართლა კარგად მოვიქცევით. მასწავლებელო მაიკ, გთხოვთ, დაარწმუნეთ ჩვენი მშობლები, რომ გამოგვიშვან, არ გვინდა საბავშვო ბანაკში წასვლა. გოგოებო, კარგი, მაგრამ პირდებით რომ ფანჯრიდან არ გაიპარებით. პირდებით, მასწავლებელო მაიკ. ღამე ტბაზე მარტოები არ წახვალთ? არა, მასწავლებელო მაიკ. თან მანდ მწერები არიან, უფ. და ბოლოს, პირდებით რომ ბიჭების ოთახში არ წახვალთ. დიახ, არა, მასწავლებელო მაიკ. გოგოებო, კარგი, დაურეკავ თქვენ მშობლებს. ოღონდ ვერაფერს ვერ შეგპირდებით, მაგრამ მე ვეცდები. მადლობა, მასწავლებელო მაიკ. გოგოებო, ჯერ არ დამირეკია, არაფერი მომხდარა. თქვენ ამას შეძლებთ, ჩვენ თქვენი გჯერა. Ребенка слезы не унять, А как трудно горе девичье понять. Плакала девчонка. ჰეი, აქ სიმღერის გაკვეთილი გაქვთ თუ რა? ხო, შემაწუხებელია. სიმღერა თუ გინდათ, ადით მეორე სართულზე და იქ იმღერეთ. А как трудно горе девичье понять. მწვანე, ოდესმე ბიჭს მიუტოვები ხარ? ხო, მწვანე, ჰა, მიუტოვები ხარ ბიჭს? არასდროს არავის მიუტოვები ვარ, ყოველთვის მე მივატოვე ვიღაც. და თქვენმა შეყვარებულებმა თქვენ მიგატოვე ეს ლუზერებო. დიმა, გაიგონე, როგორც ჩანს მალე მიგატოვებს. ხო იცი კოსტა რომ ეს არ მეწყინება. მოდი ვითამაშოთ. დიმა, ყველაფერი მესმის. მწვანე, ჩვენ მივატოვეთ და არა პირიქით. ხო, ჩვენ მივატოვეთ და მაგრამ გვენატრება ჩვენი ბიჭები, ამიტომაც ვმღერით მოსაწყენ სიმღერებს. აჰ, გასაგებია. Плакала девчонка, слезы не унять. А как трудно горе девичье понять. А в глазах прекрасных, нежно-голубых, две слезинки ясных, лучик солнца в них. პატრიკ, გესმის როგორ სიმღერებს მღერიან? ხო, სევდიან სიმღერებს სიყვარულზე. უეჭველი ჩვენ გამო არიან ასე. მაშინ რატომ არ გვირიგდებიან? პატრიკ, გოგოები უბრალოდ ასეთები არიან. Ну хватит плакать. გოგოებო, გაჩერდით ბიჭებო, თქვენი გოგოები თქვენ მიგტირიან, ამიტომ ყურადღება მიაქციეთ. რას შვებიან? არა, არ გვენატრები. Hey boy, постой, поиграй с тобой. გოგოებო, ჩამოყალიბდით. ხან ბედნიერები ხართ, ხან სევდიანები. საერთოდ არ გვჭირდებით. რომეო, აქ რას აკეთებ? არაფერს, მასწავლებელმა იქს ვეძებ. აქ არ არის. კარგი, გასაგებია. რა უცნაური ადამიანია. ვა, აქ რა ხდება? დიანა, შეგიძლია შენ გასახლში მოხვიდე? აქ რაღაც ხდება. რა? რა დაინახე? კარგი, ახლავე ამოვალ გასახდელში, დამეოლდე. მოვალ. რა მოხდა? მასკოტმა რაღაც დაინახა გასახდელში. კარგი, წამოვნახოთ. ბიჭებო, გასახდელში ვიქნებით. კარგი. ჩვენც მალე წამოვალთ. მასკოტ, აბა გითხარი აქ რა დაინახე? აი დიანა, ეს დავინახე და ეგრევე დაგირეკე. რა? ეს ვინ გააკეთა? დიანა, არ ვიცი, უბრალოდ აქ შემოვედი და ყველაფერი ასე იყო. ეხ, გოგოებო, მოდით აქ, ეს ნახეთ. მგონი საიდუმლო თაყვანისმცემელი მყავს. საიდუმლო თაყვანისმცემელი? მე შენი თაყვანისმცემელი ვარ, დიანა, შენ ჩემი ბაჭია ხარ, იმდენ საჩუქარს მოგცემ, სანამ გული არ გაგითბება. გოგოებო, წარმოიდგინეთ, სკოლაში მყავს საიდუმლო თაყვანისმცემელი. დიანა, აქაც არის რაღაც. ხო, შენი სიმღერა გულში ჩამრჩა, ახლაც ვმღერი. ვაიმე, ამ ყველაფერთან ერთად ჩემი ფანიც ყოფილა. <laughs> დიანა, შეხედე. გოგოებო, დათუნიას ყელსაბამია. ამ ვიღაცამ მართლა იცის ჩემი გემოვნება, უდაოდ. დიანა, ხო არ იცი ვინ შეიძლება იყოს? არა, მასკოტ, არავიზე არ მაქვს ეჭვი, მაგრამ სმაილმა ეს არ უნდა გაიგოს, თორემ გაგიჟდება, თქვენც ხომ იცით როგორია. დიანა, ეს შეიძლება საშიში იყოს. ხო, არავინ იცის ვინ იყო შენს გასახდელში და ვინ მოიტანა ეგ რაღაცეები. გოგოებო, ჩვენ მოვრჩით თამაშს. მაგარია. კარგი, დიანა მაპატიე, სმაილ, დიანა საიდუმლო თაყვანისმცემელი ყავს. ხო, და საშიშია, მაპატიე დიანა, მაგრამ შენზე ვნერვიულობთ. რა, საიდუმლო თაყვანისმცემელი? სმაილ, ეს შენ ხო არ ხარ? მეგობრებო, არა ასასაცილო, დიანა, ვინ თაყვანისმცემელი? სმაილ, საიდან უნდა ვიცოდე? ნახე, ვიღაც შემოვიდა და ეს ყველაფერი გააკეთა, სანამ ჩვენ აქ არ ვიყავით და თქვენს ვარჯიშზე ვიყავით. კარგი, გავიგებ. ახლა ყველაზე ნაკლებად საიდუმლო თაყვანისმცემელი გვჭირდებოდა. უნდა გავიგოთ ვინ არის. ბიჭებო, საიდუმლო თაყვანისმცემელი საიდუმლოა, მასზე ვერავინ ვერ გაიგებს. არა, ჩვენ აუცილებლად გავიგებთ. მთელი სკოლის ტერიტორია შევამოწმებთ. ყველაფერს გავაკეთებთ, რომ გავიგოთ ვინ არის საიდუმლო თაყვანისმცემელი. ბიჭებო, გაჩერდით, აუცილებელი არ არის. არა, დიანა, იპოვონ. ხო, არ გვჭირდება რაღაც საიდუმლო თაყვანისმცემელი. გოგოებო, მართალია. ჰა, კარგი. სხვათა შორის ვფიქრობ, რომ ეს საიდუმლო თაყვანისმცემელი მაგარია, თან ჩემი გემოვნება იცის. და კარგი, წამოდი, ერთად მოვძებნოთ. დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ახლა უნდა წავიდეთ და ბიჭებთან ერთად მოვძებნოთ ეს ჩემი საიდუმლო თაყვანისმცემელი. კარგი, წავედით. კარგად.